მოგესალმებით ძირფასო მეგობრებო, საყვარელო თბილისელებო, სულითა და გულით გილოცავთ დღევანდელ დღეს თბილის ქალაქობას. თბილისი პოეტების მუზა, თბილისი სიყვარულის ქალაქი. არ შეიძლებოდა დღევანდელ დღეს ჩემს გვერდით არ ყოფილიყო ისეთი გულმხურვალე თბილისელი, ისეთი საყვარელი პოეტი, როგორც გახლავთ მარიამ ბაქანიძე. მარიამს ჩემი წარდგენა არ ჭირდება, ის უკვე გახლდათ ჩვენი სტუმარი და თუ არ ვცდები, თუ ინტუიცია არ მღალატობს, ის კიდევ გვეწევა საინტერესო გადაცემების ციკლში. გამარჯობა მარია. გამარჯობათ. გილოცავ თბილისობას. რაღაც დაასრულს ღმერთმა ჩვენი ქალაქი თქვენთან ერთად, ჩემთან ერთად და დაე მზისა და ვარდების მხარე მარად იხაროს, იმზეოს და იკეთილ დღეს. ამინ. მოგესალმებით. გილოცავ თბილისობას, უფრო სწორად დედაქალაქობას გილოცავ. ჩემო ძვირფასებო, თბილისელებო, არათბილისელებო, ქართველებო და არაქართველებო, ვისაც თბილისი და საქართველო მიყვართ, გილოცავთ ამ შემოდგომის ლამაზ დღეს და ვისურვებდი, რომ როგორც შემოდგომა მოდის თავისებური ნოყიერი სურნელით და ბარაქით, ასევე ესეთივე გულსავსე და ნოყიერი სიყვარული შევძლოთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი დედაქალაქის და ერთმანეთის, რამე თუ სიყვარულია ყველაფერი, იმის ძალა, რაც დღეს ჩვენ გვაკლია და ეს უნდა გავაზრიეროთ, სიყვარული უნდა გავაზრიეროთ, თანადგომა და ერთმანეთის პატივისცემა უნდა გავაზრიეროთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ თბილისობას. თბილისი, ასე იცნობს აღმოსავლეთი თბილის, თბილისი დღევანდელი და ერთიც და მეორეც ნიშნავს თბილს. დედის გულივით თბილი და საყვარელიო, ასე ამბობდნენ პოეტები. გაჩენის დღიდან თბილის უგალობდნენ, უმღერდნენ არამარტო ქართველნი, მაგრამ თბილისი იყო ყველას მუზა, განსაკუთრებით ქართველების. აქ იყო აღმოსავლური სული, ეთიმ გურჯისა და საიათნოვას სიმღერები იფრქვებოდა. აქ იყვნენ ბოჰემის მოყვარული სიმბოლისტები, აქ იყო თბილისის ტრუბადური გრიშაშვილი, იოსებ გრიშაშვილი, აქ იყვნენ ქუთაისიდან ჩამოსული ჭაბუკი პოეტები, ლადო ასათიანი, ლადოს თანამედროვე მირზა გელოვანი და სხვები, რომელიც უზომოდ იყვნენ თბილისის შეყვარებულნი. გალაქტიონზე აღარ ლაპარაკო, ტიტეზე აღარ ლაპარაკო. საოცრება ყველას სათაყვანო. რა იყო მაინც ისეთი და რა აქვს ისეთი თბილის, რაც ასე აყვარებს უცხოსაც და შინაურსაც? სხვათაშორის ძალიან ბევრჯერ მიფიქრია არამარტო თბილისის მისამართით, ზოგადად საქართველოს, მაგრამ ახლა თბილისზე შევჩერდეთ. რა აქვს ისეთი მართლაც, მართლაც რატომ? ანუ ჩვენ არაერთი უცხოელის ინტერვიუ მოგვისმენია, რომ ანუ თბილისიდან დაბრუნებული რამხელა ემოციაში ამერე თავის ქვეყანაში, რომ აი ეს რა ვნახე, ეს როგორი ქალაქი და ამ დროს ერთი შეხედვით რო შეხედო თითქოს ახლა რა არის განსხვავებული ისეთი, რაც იქ არ არის. ბევრი ქალაქი შეიძლება ჯობს კიდეს, მაგრამ მაინც მე სული ქამდე მივდივარ ხოლმე, რომ აი სული ანუ მუხტი და სული და ეს სული როგორ გამოიხატება, რა ვიცი, აბა ალბათ სვეტი ცხოველი ცხეთაა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? მამა დავითი, სიონი, მე მაინც ეტეხი, ნარილავი, ტკვარი და სო სიმბოლისტები. ტყვარი იყო წარმეწამის პილს, სევდიანი ფიქტ გასართველად. ტყვარი იყო მისთვის, ტატო ბარათაშვილისთვის,
დარგის განსაკუთრებელი მამა დავითი მინდა ავარდე მამა დავითზე იქაირჩიე სულო ბინაშე მინდა უეცრად მუხზე დავარდე ჩემი თბილისის დამზის წინაშე პაოლო დაწმინდის მთვარეო დაწმინდის მთვარეო ჯერ არას დროსა შობილა თვარია სეწნარი გალაქტიონი ეს მუზა იყო გრიშაშვილი საქართველო ბეჭედია ბაჯალო და თბილისის შიგ ჩასმული ბადახში ბუმზერ არეს უხინჯოს და უნაღლოს წერეთელის დიმჩუბილი გადაშლეს საოცარი არის ხომ მე არ ვიცი თბილისზე შეყარებული კაცი და მერე მისი სიმღერები რამდენი სიმღერა თვითონ დაწმინდა არის ჯადოსნური აი მანდარინი მანდარი მისტიკა იქ ხომ მთელი ქართული სულიერება ადამიანხული ადიხარ და მართლაც გაოცებული და გაუგნებული ამ პატარა ქვეყანას ამ პატარა საქართველოს რამდენი გენიოსი ყავს რამდენი ჭკვიანი რამდენი კარგი ადამიანი ყავს იქ პოეტები საოცრება არის მაგრამ თბილისი მაინც არის როგორც იტყოდნენ ხოლმე ურთიერთობა. აი რა თქმა უნდა ურთიერთობა ის. ძი ახლა შეიძლება ცოტა განელებული, მაგრამ მე მახსოვს 70-იანი წლების თბილისი. მე მაშინ ჩამოვედი აქ სტუდენტი ვიყავი და აი მაშინ შედგა ჩვენი ურთიერთობა. ჯერ კიდევ გქონდა ის ველი კოლორიტი შერჩენი, თუმცა მე ახლა არც სიმბოლისტების დროს მიცხოვრი, არც რომანტიკოსების დროს, მაგრამ აი ეს მაინც განსაკუთრებული ურთიერთობა იყო და არ მინდა ეხლა გამომრჩეს აი ეს შემთხვევა. ძალიან ბევრი არის ეხლა აი კამათი და რაღაცა ცილობა რომ თბილისი სომხურია, თბილისი სომხებმა ააშენეს, თბილისი ასეთია, თბილისად არა თქვენ არა, არა ჩვენი არის. ალბათ იცით რა არის. ყველას იმიტომ უყვარს რომ საკუთარ დედათ მიაჩნია. იმ სომეხსაც, იმ ასერსაც, იმ იესიცსაც, რა თქმა უნდა. სულ ყველას. ხო და რატო რა იყო ესა? რა იყო და გიმოსორებად რეზო ესაძეს ქონდა არაჩვეულებრივი ფილმი გადაღებული ერთი ნახვით შეყარება. ერთ თბილისურ ეზოში თამოყრილი ყველა ეროვნების ეთნიკურად ჩქრენი ხო ზოგი აღმოსავლურ კაიდაზე რომ ღერის და ცეკვავს ზოგი ქართულად ზოგი ეს მაგრამ უერთმანეთოდ რომ არ შეეცდო ყველა მიცოდა ქართული ეს იყო ყველაზე მთავარი მეც მომიწია მარიამ აი ასეთ ეგრეთ წოდებულ იტალიურ ეზოში ცხოვრება თუმცა მე გულახდილად გეტყვი რომ არავითარი იტალიური ეს არ არის იმიტომ რომ ეს არის წმინდა ქართული მოვლენა. ეს აივნებიანი სახლები, კომუნალური ბინები იყო მაშინ, ჩაკეტილი ინტერესო რატო და ეს იტალიური ხო? იტალიელები აი ესეთი მხიარული ხალხია სამხრეთ იტალიაზე არის ლაპარაკი და შეიძლება მათ მიამსგავსოს, მაგრამ თბილისური ეზო იტალიურს მეძახიან. ნამდვილად არის წმინდა ქართული მოვლენა, წმინდა თბილისური. ხო, ვისთან ცხოვრობდი მე ამ საიდან მოხდი სოფლელი გოგო, იმერელი გოგო აი ამ ეზოში. ომის დროს გერმანიას არ ქონდა ბაბუაჩებს ბაბუაჩები ხრეიტიდან არის იმერზე ჩასახლებული კახეთში შეუფარებია სომხების ოჯახი ორი ყოფილა დები თავისი ოჯახით და შვილებით და იმდენად რა თქმა უნდა აჭამა ასო მთელი ომის პერიოდი და იმდენად შეუყვარდათ ერთმანეთი თურმე და დანათესავდნენ ნათლია ნათელმირონები გახდნენ რომ შვიდი წელი დარჩენილან იქ და ერთ-ერთი ბაფი იქ დაბადებულა და გაზრდილა და ის მე მამაჩემის ნათლია გახდა. ამ ნათლია როცა მე ჩამოვედი თბილისში, ჩამიყვანა თავის ბინაში მიმიყვანა სოლულაში ცხოვრობდა მაშინ და ერთ ოთახში, ერთი პატარა შებანდიანი ოთახი ჰქონდა მეტი არაფერი იქ ცხოვრობდნენ თვითონ ხუთი სული. მეც იქ მიმიჩინეს ბინა. ახლა სომხებზე რო ლაპარაკობენ ხოლმე, ყველა არ შეიძლება ერთი ხელის მოსმით ყველაფერზე. მიპატრონა როგორც мама. სამსახური მაშოვნა თვითონ ვერისაბანოში მუშაობდა ცოლთან ერთად. და საერთოდ ხელოსნები და ზენი ეგენი იყვნენ, სომხები იყვნენ და მეც იქ მიმიყვანა ქიმწვენდაში მითა. იქიდან ჩამოვარე, იქიდან დავდიოდი უნივერსიტეტში და
იმდენად მიყვარს ეს სოლაგი, რომ იქვე არის ფესიკის ქუჩა და სულხან საბას ბაღი იყო. იქ მეცადინეობდი. იქიდან მოყურებდი ხოლმე თაწმინდას. ზოგი რამდენი ხოლმე საფხუჭი თაწმინდაზე და იქ მეცადინეობდი. აი რაღაცა შევესის ხორცე, აი ამას და მე ამ ხალხის ძალიან მადლობელი ვარ. ამიტომ ვერასდროს ვერ დავიწყე. იქვე ცხოვრობდნენ იეზიდები, იქვე ცხოვრობდნენ აზერები და ჩემ გოგოს მეძახდნენ, მეხუდებოდნენ, მეფერებოდნენ. მე ვერც ვამჩნევდი, ვერც ვასხავებდი იმათ ქართველებისაგან. მაგრამ ეს სხვა გრძნობა იყო, სხვა სიყვარული იყო. ჩვენ არ გქონდა მაშინ გარჩევა. მოძახე ახლა შენ კომუნისტური, არა კომუნისტური, ჩემთვის სულ ერთი არის. მე ის მეზოები მახსოვს. თბილისის დაკრიალებული ქუჩები უთენია რომ გადიოდი მანქანებში რომ წავდა და მანქანებით რომ იწყებოდა. სად იყო ამდენი მანქანა, სად იყო ამდენი ხალხი დარეული. თბილისის ქუჩები მახსოვს. იოსებ ნონიშვილი რო დადიოდა, კონსტანტინე გამსახურდი, ხრა მაჭვარი ლევა. უკან რო დავდებდით მე სტუდენტები და ერთ ნატრა ქონდა მივით. სად არის ეს ურთიერთობა, მაგრამ სად გაკრა? აღარ არის აღარც ის ავტორიტეტები, აღარც ის პატივსაცემი ადამიანები, ის ბაღებიც კი, სადაც ისინი ისხდნენ, დინჯად აკადემიურად საუბრობდნენ. მუსიკა რომ ისმოდა, ქუჩაში რომ გაივლიდი და ყოველი სახლის ფანჯრიდან მუსიკა ისმოდა, ვიღაც უკრავდა როიალზე, ვიღაც უკრავდა ვიოლინოზე, ვიღაც სასწაული იყო. აი ეს გვენატრებოდა, ჩამოსხდებოდით კიბეებზე, საუბრობდით. ჩვენთვის უღრუბლო იყო სამაში. ძალიან შეიცვალა. ეს ხო ძალიან შეიცვალა თბილისი, არა მარტო თბილისი, საერთოდ შეიცვალა ყოფა ცხოვრება ადამიანების შეიცვალა და ვითომ ვიცხეთ რომ ახლა ანუ სულიერი სიმწირე აი ხო უფრო თქვათ აღზევებულია ეს თქვათ ანუ დაწყებში სიარული ხალხი მეტი მეტი მრევლი ხოს მეტი რაღაცა მეტი ისეთი ზარების რეკვა ისმის ეხლა მეტი ეკლესია მონასტერის სად იყო მაშინა სად იყო ამდენი ეხლა ყოველ სადარბაზოსთან არის გლამის ეხლა ჩვენ ვიტყვით ხოლმე სადაც მე ვცხოვრობ ანუ სამკუთხედში ვართ ანუ ეკლესია კორპუსი არის სამკუთხედში. ანუ ეკლესია აქეთ, აქეთ და ეს სამკუთხედის იმით, მაგრამ რა ვიცი, ამ ხალხს მაინც ეს სულიერი შიმშილი სჭირს, სულიერი შიმშილი სჭირს. ანუ სიცივე გაუტანლობა ერთმანეთის არ მიღება, არ სიყვარული. მაგრამ თუ დააკვირდები სწორედ ამის გამო წუხს ყოველი ადამიანი. აი ხომ განიცდის ამ ზუსტად ხელნაკამი. მაგრამ მაინც ასეთები ვართ. მაინც ისენატრები. ასეთები ვართ. მაინც ასეთები ვართ და მაინც ასე მიდის ყველაფერი. აი მაგალითად მე დიამას წავიკითხავ. აი რატომ გჭირს? აი ეს არის აბდალიდან ნაწყვეტი. ეს არ არის. აბა რა გჭირს? ანუ როგორ უნდა და ყველა საერთოდ ეკითხავ. რაღაც ნაწყვეტს. ანუ ბეჟოი აკეთებს შედარებას, რატომ არ მოჭრა ეზოში გრეიფრუტის ხე? და მეორე უბნება რომ ეს არაფერში არ გამოდგებოდა წყვილი, სანამ ფანჯარაში არ შემოგიხდება, არ მოჭრიო და ბეჟოი როგორ განმარტავს ახლა? მოკლედ. ა ზუსტად ამ ფერდღში ვართ, ხა დახლეჩილები ვართ, ქართფესურზე ქიუდგა ვართ თვითონ, მაგრამ მიმტროვილი მომტროვილი, ღერო და ფოთლები ვართ მარტო, გემრიელი და სასარგებლურაცა, ქიმია წვით მოაწყვეტენ სხვები და ჩვენ იმდენს გვიტიებენ გემო რომ გვახსოვდეს მარტო. აა ჯერ თორა პაწახანში მაგასაც დაგვანატრებენ. ახლა წამოიგეი ფუტის ხეი განახო, უყურე რა ხოჭაღადგანა, დაფარულია თოვლი და წელში მოხრილი, მაგრამ არ გადაწყდება არაფრით. ჩემ ეზოში ასია და სხვაგან არ ვიცი მე. ბაბუა ჩემი იტყოდა, გრეიპფრუტს ყინვა რომ დახედავს და პაწა თოვლი მიაყრის, მერია გემრიელის და სასარგებლოცო, ამტანიცაა და გამტანიც. უყურე ვაჟია, რამდენს იტანს, ქარი ყინვა თოვლის მძიმე და მაინც რამედი დურად კიდია პატარ-პატარა მზისფერი ბურთები მხედრე და შიგადაშიგ ეკლის მაგვარი პატარა ჩხლეტია წანაზარდებია აღკიდო. თვალით არ ჩანა მაინც და მაინც, მაგრამ რომ შეეხები იგრძნობ. შენ რომ ჩივი საჭმელად მაია ვარ გადა ფულად მაგას ვერ აქცეო, ე მაგაშია საქმე ზუსტად. ჟავია და მწარე გემოც დაყობა, მაგრამ ძალიან სასარგებლოა მაგიორში. ემწარებათ და არეტანებიან, მაინც და მაინც და თია დახუნძული და ბარაქიანი სულ. გრეიფუტს ყველა არ ჭამს, მარტო იმფერი კაცი და აგემოვნებს, რომ იცის მისი ფასი და რა ის ფასი თიცის კაცმა, იმას არასოდეს არ გადათელავს. უნდა იმჟაო კიდეც.
და ემწარო მოსულს თუ საჭიროა, მაი ბროტება კი არა, მაი სიძნია, ვერც უნდა შეჭამონ და ვერც უნდა გაწიდონ, ასე აია სიძლიერე, მიხვდი ახლა ვაჟია, რას მიჩივა გრეიფუტის ხეი, ცაში რომ ზეია, იმ თელ სამყაროს ამათებს და ათბობს, ჩვენს გონათებს და ჩვენს ტექსტაც, მაი მასია და მასეც უნდა იყოს, მარა მამულიშვილი მაშინ ხარ, რომ თოვს, ყინავს, ბნელა და შენ შენი საკუთარი მზეი გაბი ამ კერძე, ამ გრეიფრუტის ხესავით იტანს სიმძიმეს, სიცივეს, სიმჟავეს და მწარე გემოსაც, რომ ვერ შეჭამო იმიზა რომე არ ეგემრიელები და ვერ გაწიდონ იმიზა რომე არ გიყიდიან უგემურს. ეხლა რა გამოსადა, არ ძალიან ტკბილი იყო რო გადაკლაპოს ვირო და არ ძალიან მჟავე რო გამოგაფუთხა. აი ეს გვაკლია ზუსტად, აი რასაც მე ფიქრობ, აი ეს გვაკლია ამტანობა, ანუ პატარა რაღაცა პრობლემა შეიქმნება და დავერევით ერთმანეთს. აი ეს მისბრალია, ეს ამის სიდინჯე გვაკლია, დაგვაკლდა ამ ბოლოხანს ადრეხო ასე არ ვიყავ. ქის მადლის დაკლნაკლებობა. ქის მადლისთან. ჩვენ რომ ეს მადლი არ მოკლებოდა, ჩვენ ვიყავით დინჯიც, დაფიქრებულიც, ამტანიც და გამტანიც. აქამდე სხვანაირად ვერ მოვაღწევდით, მაგრამ დავკარგეთ. მიზესთა და მიზესთა გამო დავკარგეთ. ეს დაეტყო ზოგადად სოფლიოს, მაგრამ ჩვენ ჩვენი გვაწუხებს და აგერ თბილის რომ დაეთყო, ეგ არის ყველაზე უფრო მტკივნე. მაგაზეთ წავიკითხავ. ეს მე ძალიან იცით რა, მე ვერ ვწერ, ბევრჯერ მითქავს, რომ ანუ ფრთაშესხმული ვერ ვწერ, ვერც პროზაულად, ვერც პოეტურად, იმიტომ რომ ძალიან მტკივა და ძალიან მაწუხებს დღესდღეობით რაც ხდება. ჩემი ქალაქი ბებერი, მაგრამ თან ხოხბისფერი პატარძალია. ჩემი თბილისი უკვე დიდედა და ახალგაზრდა მეგობარია. თუ ყურს მიუგდეთ, მოდუდუნე მტკვარსის გეტყვის, რას წყინს რა უხარია. ვით მთვარე, ღამის ჭირის უფალი მტკვარიც თბილისის მეგობარია. ნაცრისფერ ფერთა სამხმოვანება, სიდარბაისლით აღფრთოვანება, ქართული სული სამოძახი და ჭრა ჭულთა ფერთა ბღავილი, ირგვლივ დაბიო უცხოფონია, რატომღაც მეფობს ბუტაფორია. და აი ეს ტკივა და მაწუხებს ძალიან და ხა მე არა, მინდა ისე გამიგონ, რომ თითქოს მე სტუმრის წინააღმდეგი ვარ და ეს თქვათ არ მისმის სტუმართ მასპინძლობის წესი, მაგრამ მე ძალიან მაწუხებს ის, რომ აი ძალიან ბევრი მომხდური, თქვათ ასე დავარქვათ, მომხდურია უკვე, როცა იმკვიდრებს და აღარ უნდა აქედან წასვლა და თან ირონიულად დაგწინის, რომ ორწელიწადში თქვენზე მეტნი ვიქნებითო. ეს და რო გეუბნება ვიღაც თურქია ის თუ არაბი, არ აქვს მნიშვნელობა, რომ აი ჩვენობაში ამიყვანე და რო ეკითხები სად არის შენი უბანი და გისახელებს პლეხანოვსკი, ესე გეუბნება აღმაშენებელზეო, ანუ ეს უკვე აღმაშენებელი ხო ისედაც და ხო დაკავებული საერთოდ ოკუპირებულია. ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ზოგადად არა მარტო ჩემზე, აი ძალიან მანერვიულებს ეს თემა და на хшират ვცდილობ დავწერო ამ თემას და შევეხმიანო ამ თემას. კი ბატონო, ქართველები ვარ და სტუმარმასწება არ გვეშლება, მაგრამ აქვს ერთი პატარა ესეთი ის. არ მისცე შემოფრენი ყურანს შენს გუმბათზე ორი ფეხით დადგომის უფლება, მობეზრდება ცალფეხზე დგომა და გაფრინდება. მაგრამ ჩვენ ამას კი არ ვაკეთებთ. ჩვენ საპირისპიროდ ვიქცევთ, თითქოს განზრახ უკეთებთ ამას ჩვენ თავსო დავიჯერო, ხო ამას მარტო მე და თითოეულ ადამიანი ხვდებით, რასაც ვამბობთ. ისინი ნახო, დამდა განზრახ ვაკეთებთ. ასე მგონია რომ რა არის მიზესი? აი არ ვიცი, რა არის მიზესი? ესე იგი საკუთარ თავს მტროვთ, იმ ტოტს ვჭრით, რომელზედაც შედა. ესე მიზესი იცით რა ვჭირს? ანუ მე არის ესეთი პრინციპი, სადღაცა ვიცი და არ ვიცი. ვიცი, მაგრამ არ მაწყობს და არ ვიცი. ძალიან კარგად იცის ყველამ რას აკეთებს, მაგრამ რის გამო ვიცი ესე? რის გამო და მატერიალური დაინტერესება, და არანაირი სულიერ გამოირიცხა ყველაფერი, ყველა ფიქრობს, რომ აი ანუ ეხლა მე ეს კი ვიცი, ასე რომ უნდა ვქნა და ეს არ კი ვიცი რომ არ ვაკეთებ სწორად, მაგრამ ეს რომ ასე არ გავაკეთო, მე იქ მატერიალურად კარგი, მაგრამ დღეს რომ ასე ვაკეთებთ, დღეს რომ ვყიდით ყველაფერს, მართლა იმ ტოტს რომ ჭირს, რომელზედაც შედვართ, ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალს რა პასუხცემთ? რა მომავალს უმზადებთ საერთოდ? მათ რა ელოდებათ? მაგაზე ფიქრი ცოტა უფრო. ხო, რა არის თბილისი? დღეს რაღა არის თბილისი? არაფერი, აღარ არის. აი მაგ გაქრეის ურთიერთობანი. ამ
სათან შეიძლება თბილისში ამდენი სათან ბრჯენი ააგო? აი თუ ეხლა ეშლებოდა ჩვენს წინაპრებს რომ აი იმ ფერდობებზე პატარ-პატარა ლამასახებს მისადაგებს ლანდშაფტს მისადაგებს რომ აშენებდნენ მეცხოვრებივით და ის მთაწმინდა რომ ყველა კუთხიდან ჩანდა დღეს სადღა არის სადაც ვიღა ხედავს მას დიახ აი მან დღეს უბრალოდ ნაცრისფერ ფერთა სამხმოვანება სიდარბაისით აღფრთოვანება ქართული სულის ამოძახილი და ჭრელა-ჭრელა ფერთა ბღავილი აი მაგას გულის ხობ ზუსტად ამდენი კორპუსები მე რებავენ ზოგსაფრად კაცო იყოს ფერებზე არ მაქვს ესახულება ხალი დროის არის და იყოს მაგრამ აი ქალაქს შეეცვალა ის სახე ანუ აღარ არის კარგი დაუშვათ ახალი უბნები გაჩნდა, აგერც შემე სადაც ხორობ დიდი დიღომი არის, იქეთ ადრე დიღომი იყო, დიღმის მასივი იყო, იქეთ გლდანი, იქეთ მუხიანი, გლდანულა და ასე შემდეგ, თემკა და ასე შემდეგ. მაგრამ ძველი თბილისი, ძველი, რომელსაც ამდენი ვაება გადაუვლია, მართლაც მეოთხე საუკუნიდან გახდა ის საქართველოს დედაქალაქი, მაგრამ მე არ და ვერ დავიჯერებ და არც არის დასაჯერებელი რომ ეს არის გაცილებით უფრო ძველი, რადგანაც აი თუნდაც მირზაშაფის ქუჩაზე რომ აღმოაჩინეს ძველი კედელი და უამრავი ძველი ნივთი გნიაგლეხთახევში და ასე შემდეგ, ეს იმაზე მეტყოლებს რომ თბილისი გაცილებით დიდი ხნისა, გაცილებით ბევრი არის და უბრალოდ დედაქალაქი გადმოიტანა გორგასალმა თორე სვანაირად არ არაშენებულა ის და იქ რომ წამოჭიმავ ამ ცათამჯენს და იმ ჭრელაბანოს იქნება თუ იმ მეტეხის ხიც იქნება რომ მიაფარებ და მიჩქმალა ის სივცე რო და წერეთელის დინჩუბლივით გადაშლილსო სადღა არის ის შუბლივით გადაშლილი თბილისი სადღა სად უნდა ახვიდე რომ იქიდან გადმოხედო ეს არ არის მიუტევებელი შეცდომა თუ დანაშაულიც კი დანაშაულს ეს უთავგოლო урბანიზაცია. რას დავემსგავსეთ? ეხლა მოვდივართ ქუჩაში და იმის მაგერად რომ ორიოდ ნაბიჯზე ხუთი წუთი სავალი არის, გვიხდება მგზავრობა ნახევარი საათი. რა არის, რა ქვია ამას? აი ეს რა ხარ? ვეფხვის ტყავსანი რომ იყავიდა, დღეს შაგრენის ტყავებით დაგაჩიავა ბოღმამ, შურმა და გაუტანლობამ, ეს რა ხარ ქართველო? კოლეულივით კლდის ნაპრალს მომარტოვდი და დედა ფუტკარივით დაზუზუნებდი დღეს ქვამარილივით ენას გაწმენდს ათასის ჯულის ცხოველი ილებით ხალსა და ხელს შუა რას ფიქრობ ქართველო შენი ხელით რომ მაგაჩეხინეს ალა დასტური და შენი ვერ ხელით ჩაგაყრევინეს ძაღყურძენა ზედაშეც რომ გაცლიანდა ჩალეკი ძმამჟევა საფყურებ პაპის საფლავს ეს ხა დარჩი ქართველო გული მხოლოდ საფშვინელს მიუჩინე გუშაგად და მარტო იმიტომ გიდუხს ვერცხლი დაალღოს და მონეტები ჩამოასხას ბრმათა მოჩეჩქინ ყალიბებში ეს ხარ ქართველო ოქრომური და საკმაველი წყემსთანა ახურების მთაზე ეს იცი ზუსტად იცი მაგრამ არ მიხვები მოსეს იმიტომ რომ მაძღრად ყოფნა გიჯობს მარხულ ტრაპეს დგახარ ზღვის გამორიყული თეთრ ერთდროს ნათეთრონალი ფრთიანი მერანივით და წურვალის იმით ხნოსავ ზღვის უსიცოცხლო წყას რომელიც კი არ დაგაუწყულებს დაგახრჩობს უდროზე არ მიეფიცხებს ეს და არ დაიშრებ დაობებული ფრთები გონს მოდი ქართველო გონს მოდი ქართველო თბილისი გზადა ხიდია აღმოსავლურ და დასავლურ კულტურათა შორის ამიტომაც დაილექა აქ ერთიც და მეორეც ევროპულიც და აზიურიც არ შეიძლება ვერ აიტანს ეს პატარა ულამაზესი ქვეყანა ამდენი ჯურის ადამიანის თავმოყრას ერთ ადგილას კი ბატონო კოლორიტი რაზია ლაპარაკი ინტერნაციონალური ყოფა სულაც არა ვარ წინააღმდეგი მაგრამ ის იმიტომ იყო ესოდენ ლამაზი და მშვენიერი რომ ქართულ კულტურას იყო მორგებული ის ქართულად მოლაპარაკე სხვა ეროვნების ადამიანი გულში ჩასახუტებელი იყო ის ჩემსასე ლოცულობდა ჩემს ქვეყანაზე ლოცულობდა ახლა კი გაივლი ქალაქის მთავარ ქუჩებში ქართულს რომ ვერ გაიგონებს სიტყვას წარწერა რომ აღარ არის აღარაფერზე ქართული და იქ ფაქტიურად ქართველის გავლა ერთგვარად სახიფათო ხდება აღმოშენებელი მაქვს ხედველობაში აღმოშენებელი რასე ვლაპარაკობთ რომელ პატრიოტიზე რა მომავალი გაქვს შვილო გაიგვეძეთ თქვენი აღარ არის ეს ქვეყანა სხვისია სხვა დაეპატრონა
და თუ აზიელს შემოუშვებ იმ რაოდენობით, რომ გაჯობებს რიცხოვნებით, იცოდეთ, ის იტყვის, ეს ჩემია, იმიტომ რომ ეს აზიური სტილია, ცხოვრების სტილია. ევროპელი თუ თავისი კულტურით გაჯობებს და თავს მოგახვევს თავისას, აუცილებლად იტყვის, ეს ჩემი ქვეყანა არის. და აი ასე დავრჩებით სრულიად უნიადაგო ქართველნი, ცაში გამოკიდებულნი, არც აღმოსავლეთს ვარგებთ ამით და არც დასავლეთს. არადა ჩვენ უნიკალური მდგომარეობა, მდებარეობა იმიტომ გვებოძა, რომ უნიკალური სულის ხალხი ვართ, უნიკალური ზნე-ჩვეულების შერწმულია ჩვენში ისიც და ისიც. არც ერთი უნდა დავკარგოთ, არც მეორე, პატევი ორივეს უნდა მივაგოთ, მაგრამ შეჩერდით, მეტის მეტი არაფერი არ ვარგა. უზომო მოგკლავს, დაგვანელებს, გაგვაქროს. რა ვიცი, მე ასე მგონია, დანარჩენი ასე მგონია, არა, ასეა ზუსტად. გულდენ ამონაწერი, არსებობის სიდიადე სიღრმით განისაზღვრება და არა ფართობით. ქვეყანას იერსახეს გლეხის დაკოჟრილი ხელით გახსებული ბეღელი და აძლევს და არამთავრობის მდიდრული სასახლის რბილბილი სავარძლები. რწმენა ის გალავანია, რომლის დამძლევიც არ მოიძებნება კაცთაგან. მამული ტაძარია ხელთუქმელი და ენაწესია მისი, რომელიც გალობასავით ნეტარმზეობს. დღეს კი, დღეს მკლავზე მიუსვენებიათ შადიმანებს ჩემი გულწასული სამშობლო. მიუშვით აერი, მოეცალეთო, გაჰკივის თითო ორლამნათე, მაგრამ არა მინიწრის, იწურის, უფრო მეტად ეხვევიან, მაჯაზე უდებთ ბინძური ხელები. არც მკვდარია წყობ და არც ცოცხალი, ცოცხალ მკვდარი უნდათ. რა შინებთ? სწორედ ის სიღრმე, რომელიც უფალთანაა წინაპარი და ასეთია წყობ ჩემი სამშობლო, ცოცხალ მკვდარი. ცოცხალ მკვდარი. არადა ჯიში და მოდგმა, თუ მამაზე მიდგება საქმე, ჩვენ აღმოსავლეთს კი ვგავართ იერით, მაგრამ აღმოსავლეთის მეფენი კარგად მოგეხსენებათ, ქართველ ასულებს ერთადერთოლად გვარის გასაკეთილშობილებლად. ანუ ასეთი დახვეწილი რასა სწორედ აქ იბადება. თუ მიდგება კულტურაზე და კულტურის დახვეწაზე საუბარი, მაშინ წალიმასიმარია, მაშინ ვერც დასავლეთი გავიწევს კონკურენციას, რადგანაც მე ამასენად წერდი, ამერიკანიზაცია, ეს გახლავთ დაბალი კულტურა იმასთან შედარებით, რაც ქართველს ჩვენ არავის არაფერი არ აგვაქვს სვარნამით ნასესა, ყველაფერი აბსოლუტურად თაცა და სხვა, ყველაფერი აბსოლუტურად გამოღმაც და გამოღმაც, აი ეგ არის თოვლიც და მზეც, აი ეგ არის ზუსტად. აი ადამიანს რო აი შეიძლება გული გაგიხეთქოს ადამიანს იმან, რომ ამ პატარა მიწას აუარებელი რესურსი აქვს იმისი, რომ იყოს ბედნიერი, რომ იყოს ბედნიერი. მისი ყოველი მაცხოვრებელი. მისი ყოველი მაცხოვრებელი. ვინც ამ უნდა იყოს, დიახ, მე ხა სულ საუბრობ საქართველო ხა. მე ქართველი ვარ და ძირითადად ჩემი ქვეყნიდან ვიღებ იმას ამოსავალი. თორემ ანუ მთელი მსოფლიო, მთელი სამყარო ცუდ დღეშია. მთელი სამყარო ცუდ დღეშია, მარტო საქართველო კი არა, მაგრამ მე ქართველი ვარ და ჩემი მტკივა პირველ რიგში. რა თქმა უნდა, აი ანუ ჩემი ლექსებიდან ახლა არის ახლა მამულო ჩემო სტილექსის კი ნამდვილად ჩემს მამულს ეკუთვნის, მაგრამ მაქვს შემოქმედებაში სტილექსები, რაც ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობის არის და ანუ იტალიელმა გადათარგმნოს, თუ ყველას შეუძლია მოიგოს და მე ზოგადად დავდოთ მთელ სამყაროზე, მაგრამ ჩემთვის ძირითადად ახლა საიდანაც ვიღებ საზრდოს, საიდანაც დადებიც ეს და უარყოფიც ვიღებ, ეხლა ძირითადში საზრდოს კი არ ვიღებ. ეხლა ვარ ძალიან ცუდ მდგომარეობაში, რომ უყურებ ჩემი ქვეყნის ასეთ და მიწერია ერთი ლექსი სხვათაშორის ის ბათუმს და უწერე, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს ესეთი რაღაცა მიწერია. შემირცხვენია ვერცხლის მონა ყველა ქართველი, ყველა ვინც ბრჭყიალს თვალს აჩვევს და საღირგონია თქო. ანუ ეს რა ვერცხლის მოყვარეობა. ჩვენ ახლა ძალიან ფართოდ ლაპარაკობთ, მაგრამ ფართოდ ლაპარაკობთ იუდა და იუდაიზმი და იუდას ესა ფენომენი დღეს რამდენი ძგნებავთ, იმდენი არის. ვერცხლის მოყარეობა სხვა რა არის? ოღონდ კი დღეს შემომივიდეს შემოსავალი და ბიუჯეტი გაიზარდოს და გაიყიდოს, ეს გაიყიდოს, ის გამოხდა, მიწას ზურგზე მოიკიდებენ და წაიღებენ. არა ხალხო, არ წაიღებენ. ზურგზე არ მოიკიდებენ.
თუმცა აგერ ჩამოგაჭრეს, სამაჩაბლო ჩამოგაჭრეს, აფხაზეთი ჩამოგაჭრეს, ლორი და ტაშირი ჩამოგაჭრეს, ჯიქეთიც წაიღეს, დვალეთიც წაიღეს, კავკავადეთი მესამედი საქართველო წაიღეს, ზურგზე არ მოუკიდნიათ. ისე კულტურულად გაგივლებენ საზღვარს. არა, მაგ შემთხვევაში მაგ დროს წაიღეს ხმლით და კიდევ უფრო დიდი ღირს, ეგ ღირსება. რა მნიშვნელობა? აი, დღეს მიაქვთ ლანგრით. არა, ახლა უარესი კიდე. უარესი. ახლა ჩვენ მნიშვნელობა. დღეს მიაქვთ ლანგრით. ლანგრით, სიცივით არაბულო ჩაგიჭდება ტაქსში და გეუბნება, რომ ორ წელიწადში თქვენზე მეტი ვიქნებით და ირონიულად გიყურებს. იქ ვიღაც თურქი ჩაბიჯდება და გეუბნება, რომ აი ჩვენ უბანში მიყვანეა. ამ ისაო და რომელია თქვენი უბანია, ეს გაბრაზებულს რომ კითხვა შეუტრიალებია. აი პლეხანოვსკიო თუ რაღაც ესე, ანუ აღმაშენებელს. მარია, როცა ქართველისათვის სამშობლო და უფალი ერთი იყო, როცა ქართველისათვის საფიცარი დედის მზე იყო და მათ შეგინებას ქართველი სიკვდილს ამჯობინებდა და მიდიოდა ფაქტიურად სიკვდილზე. აი ამ დროს დავიცავით სისხლით ჩვენი მამული. როგორც კი ჩვენ საკუთარი მშობელი ღმერთი შეურაცხყავით და შევაგინეთ, უმალვე დაგჩაგრა და გადაგვიარა ზურგზე სხვა ტომის, იმიტომ რომ არ შეიძლება ტელევიზიით გამოდიოდეს ამ ხელა ტელევიზიით, რომელიც ფარავს ლამის ნახევარ მსოფლიოს და იქ აბუჩად იგდებდნენ მარიამ ღვთისმშობელს და მას აჭერინებდნენ ხელში დამბაჩას. არ შეიძლება თამარ მეფის გამოსახულება უხსენებელზე გადაიტანო. შენ ქართველო, სად დაკარგე ღირსება, თავმოყარეობა, სინდის ნამუსი და რაღაზე ვილაპარაკოთ საკუთარ დედას რომ შეურაცხყოფ, შენ სხვა დაგინდობს? ამიტომაც გახდი ასეთი მონა, ქალაჩუნა, სანამ ქართველი კაცი ღირსებას არ დაიბრუნებს, მანამდე საქართველო აი ასე იქნება გაგდებული ბოდიში და წიხლქვეშ ყველა ყველაფერს რომ შეკადრებს. გეყოფათ შვილო, გეყოფათ ეს მონობა, გეყოფათ ეს საზიზღარი ყოფა, თავი ასწიეთ, თქვენ თავის ფასი იცოდეთ. მომხდურს მომხდურად დახვდით, ხმლის დრო აღარ არის. სიტყვით გაეცით პასუხი, ცოდნით გაეცით პასუხი. დაიცავით თქვენი ქვეყანა, თქვენი ისტორია, თქვენი გარეჯი დაიცავით. თქვენი მიწაწყალი დაიცავით. ნუ დაუთმოთ მას სხვა სწორებ, ვისაც ქართული ენა დაუთმია, რა ენა წარხდეს, ერიც დაეცეს. წარეცხო ჩირკი, ტაძარსა წმიდას წაეცხო. ერთ დროს დაეცა და გადაგვიარა მტერმა. საქართველოში ქართული ენა ბარბაროსების ენად მოინათლა და მას რუსი აღარ კადრულობდა. საქართველოში ყველაფერი საქმის წარმოებას და საუბარს და ყველაფერი მიდიოდა რუსულ ენაზე და ამას მხარი აუვა ჩვენმა თავადაზნაურობამ, კოკობზიკა თავადაზნა. რაც მივიღეთ, რაც მივიღეთ და ვინც გაუზიაროთ, ვინც ხმა გაიღო მაგ დროსაც და დღევანდელ დღესაც ყავს ესეთები, ანუ ესეთი ვინც დაიძახა ფხიზლად ქართველო მიწას მოგლეჯეს ცასმიან არცხეს. აი, აი ესე ქაკეშე ზუსტად. ისევ პოეტები, ისევ პოეტები, მამაღლა აი ესე. ეხლა წავიკითხავ ერთ ლექსს, რომელიც ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩადებული, მზე ვნახე სიზმარში. მზე ვნახე სიზმარში. კლდეს გავდა შიშველი, ნალუსხელ მაჯებზე მოდგმის ვალს იხდიდა, მიწაზე ტბა იდგა და ცეცხლის ზღვისფერი იუდან ქუდარხეზე თოქს სიმწრით ისკონიდა. ზე ვნახე შიშველი დანერწყილ წამწამებს, ნისლისფერ დიდებით რომ წმენდა მშობელი, გზა იყო ბილიკი ციცაბო აღმართზე და წამებს იტყვიდა თვით ძელი ცხოველი. ნაბიჯი მემძიმა თიხაში ჩამწყდეულს და შულტმა დაბმული გველივით იწივლა. სამყარო მიგლოვა, ფეხმურდე სიცოცხლე და დროში ჩასახა ვითკვერცხში წიწილა. წელაკვი დატარა, ძირძველი ამბავი, ბრმახავსი აწვია დარაჯად სიღრმეებს. შეახსნა უხელომ ქალამანს მაქმანი და გამოეცალაცა ბორგალღვიმეებს. ამაღლდა და იყო ძეობა ღვთიური, ქნარი და არგანი გალობდა საამოდ. მზე დადგა ცის ქედზე თვის თავში მზიური და მამამ მიირქვა საჩინო საამო. ამაღლდა და ღამეს დაეცა თავზარი, დაემხო უკუნის მეფური დინება. ამაღლდა ციცოცხლის უნივთო ხანძარი, ცოცხალთა უფალმა გზა ხსნილი ინება. გზა იყო ბილიკი ციცაბო აღმართზე, ნაბიჯი მემძიმა თიხაში ჩამწყდეულს
გალობდა სინასიდა და ოქროს არგანზე წერაქვით მარგებდნენ მზეს სულში ჩატეოს ტკიოდა სიკვდილი კი არა სიმყრალე ციოდა სხეული მკვდარი ბზის საფლავი ფშიოდა პური და წოროდა ზედაშე შორში დგამ წიფობა დამიდგეს აკვანი ნაბიჯი მემძიმა თიხაში ჩამწყდეულს და შოლტმა დაბმული გველივით იწივლა სამყარო იკლოვა ფეხმუდება ბატკანი და დროში ჩასახა ვით კვერცხში წიწილა ინებოს უფალმა ინებოს ამ სამყაროს გამრიგე რომ სადაც მზე განკაცდა სადაც სიყვარულად აენთო გული მისი და იმ ქალაქს ეწოდა ამიტომაც თბილისი დედის გულივით თბილი და საყვარელი აი ის მზე იყოს ჩვენი მშველელი ის უფალი იყოს ჩვენი მფარველი გადმოაფაროს კალთა ამ მადლიან მიწას რომ საქართველო შობოს ახალი ამირანები ახალი გმირები ახალი რუსთაველები და იდიდოს ერი ზეპური მართლაც ერისიონი ჩვენი გულის ტკივილი დღეს რაც არის საქართველოში გამეფებული დედათა გულზე გადადის მარი დიახ აი ლექსი მომამზადე დიახ აი ეს გული ფეთქავს დღეს კიდევ მე ასე მგონია მამთა გული გაციებულია ვეღარ შველის ამას მათი ლოცვა ვედრება რაღაც სხვა გვინდა რაღაც სული შემძრელი რაღაც სხვანაირი მსხვერპლი და არ ვიცი იქნებ ინებოს უფალმა და მოგწეს ამის ნიშანი მე ვფიქრობ არაერთხელ მითქოს და მე კი არ მითქოს უფრო ცოტა მე დავთანხმები ვარ არის ამიცი ინიციატორები ქალის როლი წამოწევა კიდევ როგორც დედა ქალი როგორც დედა ეს ძალიან დიდი ძალაა ამ ჯერდექს წავიკითხავ მოდით ქალებო მოვისხათ აბჯარი რკინის კი არა დედის შევფნათ უძლევი დიადი ლაშქარი სადარაჯოზე ერის ვიდრე ნაშიერთ მხეცი გვიმოსავს ვიდრე გვინვა მეხის ზეციო კარზე კარებს ჩვენი შეგვიხსნის ვიდრე ვერცხლის გზას ვტკეპნით მოდით დედებო დავდგეთ კლდებად ქალი ძალაა ქვეყნის გადავარჩინოთ უკუღმართებას ჩვენი ნაშობი გენი მოდით ავენთოთ ცეცხლად ქარიშხლად და გადავხოთოთ გზები ჩვენივე ნაშობთ ჩვენივე დავიცავთ დედა შვილი და ღმერთი იცოცხლე ზუსტად ეს არის ჩემი სათქმელიც ეხლა გამოსედა რაღაცა ძალა მაიძულა. რამდენიმე წლის წინ როც Facebook-ზე მე შევქმენი ჩემი გვერდი, მანამდე საერთოდ ძალიან წყალოს ვიყავი Facebook-ზე და არც მეგონა თუ ოდესმე გავხდებოდი მისი წევრი და აი ეს რა ძალა იყო, იცი? თითქოს იფეთქა რაღაცა გულიდან და ამოძახილი ჩემი, მოდით ქალებო, მოდით დედებო, შევქმნათ რაღაცა ძლიერი ლაშქარი, რომელსაც ღვთის მშობლის ლაშქარი ერგმევა. გავერთიანდეთ და გადავარჩინოთ არა მარტო ჩვენი გენი, არამედ სრულიად სამყარო რა და მაშინ დავწერე ერთი დიდი წერილი კავკასიისადმი კავკასიელ დედებს მიმართავდი მაშინ და თუ მიდიშნი მეკი ხანგვეშვილი მოვიწვი და მისი მექარა ნონა ხანგვეშვილი მოვიწვი მისი და იმას წაუკითხე გული თითქოს გასკდომას ლამობდა ისე მინდოდა ამისი თქმა ეტყობა ამის ჟამი დადგა მარი ეტყობა დედის ინტუიცია გძნობს ყოველთვის რაღაც თავზარ დამცემს რაღაც საშინელს ამაზე მეტი რაღა უნდა იყოს გენი გადაგვიჯიშდა გენი გადაგვიჯიშდა და ეს უნდა ეს გენი უნდა აღვადგინოთ ამიტომ მე მინდა თქვენ გითხრათ საუბარი გრძელდება დედის როლი აუცილებლად წარმოჩინდება საქართველოში იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი გვაქვს სათქმელი და სალაპარაკო და მე და მარიამს დაგვიბადა ერთი ლამაზი იდეა. ვეფხისტყაოსანი მართლაც აპოკალიფსური ნაწარმოები გახლავთ ბოლო ჟამისა, სრულიად ჩაკეტილი და ამოუცნობი, რომელსაც ბევრი უტრიალებს გარს, ერთ-ერთი ჩვენცა ვართ და შევბედავთ, რომ რაღაც ციკლი გავაკეთოთ ვეფხისტყაოსანზე და ვისაუბრეთ სწორედ მამრებმა და თავიანთი კუთხით ისაუბრონ და გახსნან ის ჩვენ ჩვენი თვალთახედვით შევხედოთ მას
მოდი დავიწყოთ აი ესეთი ციკლი ვეფხისტყაუსანზე და იმედი მაქვს თქვენს გამოგეხმაურებით. დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ გილოცავთ. გვაქვს თუ არა მოსალოცი ეს უფალმო უწყის, მაგრამ თბილისი ჩვენი სიყვარულია და ამიტომ გტკივა. ღმერთმა დალოცოს, ადღე გრძელოს, თქვენს გაგიმარჯოთ თბილისელებო და სრულიად საქართველოსაც. დიდი მადლობა ჩემი საყვარლო მარია დღეს რომ გესტუმრე და გაალამაზეთ აი ეს გადაცემა. თქვენ მადლობა მსმენელს და მე კიდევ ერთხელ უკვე ძალიან მიყვარს ეს ქართული სუნით გაჯერებული ტელევიზია. იცოდეთ თქვენ დაიხარეთ. მიყვარხართ. ჩვენს გიყვარხართ მარია. კარგად ბრძანდებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე ძირფასო მეგობრებო.